ვაფორმებთ მემორანდუმს უნივერსიტეტთან. ჩვენ ყოველთვის მოხარული ვართ, როგორც აწყობ ვითანამშრომლობთ მომავალთან და სწორედ ჩვენი თანამშრომლობა და თითოეული უნივერსიტეტი განსაზღვრავს საბოლოოდ ქვეყნის ბედს, რაც უფრო მეტად იქნება განათლებული ახალგაზრდა თაობა, შესაბამისად უკეთესი იქნება ხვალინდელი დღეც. მრავალჯერ დავწმუნდი განათლების და მათ შორის პრაქტიკის საჭიროებაში. თუ რაოდენ დიდი და განსაზღვრული მნიშვნელობა აქვს, როდესაც ახალგაზრდას უნივერსიტეტში სწავლის პარალელურად ეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ თეორიული ცოდნა გაიმყაროს პრაქტიკული კომპონენტით. დღეს გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოს იუსტიციის სამინისტროსა და საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს შორის, რომელიც გულისხმობს აღნიშნული უნივერსიტეტის მაგისტრატურის საფეხურის სტუდენტებისათვის პრაქტიკული სამართლის კლინიკის გავლას იუსტიციის სამინისტროს სისტემაში. კერძოდ, საუბარი არის სპეციალურ პენტენციურ სამსახურზე და სხვა საჯარო სამართლის იურიდიულ პირებზე, რომლებიც ახორციელებენ შესაბამის საქმიანობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტები თეორიულ საკითხებს, რომელიც მათ უკვე შესწავლილი აქვთ უნივერსიტეტში, გაიღრმავებენ პრაქტიკული საქმიანობის კვალდაკვალ ჩვენ სისტემაში და აგრეთვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ დღესვე გამოიკვეთა ახალი მიმართულებები ურთიერთთანამშრომლობისა, სამინისტროსა და უნივერსიტეტს შორის და ჩვენ მზად ვართ, რომ უნივერსიტეტის სამეცნიერო პოტენციალის რეალიზებისათვის სამომავლოდ დავგეგმოთ ერთობლივი საინტერესო პროექტები. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ჩვენ სტუდენტებს მიეცემათ შესაძლებლობა, რომ გაიარონ პრაქტიკა იუსტიციის სამინისტროს სიპებში სხვადასხვა მიმართულებით და ასევე ჩვენი კარიღია არის სხვა თანამშრომლობისთვის, როგორიც არის მაგალითად აკადემიურ პრაქტიკულ ჟურნალში სტატიების გამოქვეყნებები, ბიბლიოთეკით სარგებლობის ორმხრივი უფლებები და ასე შემდეგ.